გამოიწერეთ ტექნო ბუმის იუთუბ არხი, დააკომენტარეთ და დაალაიქეთ ვიდეო, ხოლო 30 ივნისს 15 საათზე თქვენ გეძლევათ საშუალება მოიგოთ ძალიან კარგი ვაფლის აპარატი, რომელშიც შეგიძლიათ მოვამზადოთ ასევე სენდვიჩის, გამოვყევით ტექნო ბუმის იუთუბ არხსა და ჩვენ გვერდებით ძალიან ბევრ სიახლეს და აქციას. მოგესალმებით, მე და გოგა ჰინდაის სამზარეულოდან დღეს მოგიწოდეთ უგემრიელეს და უფამტეს ბელგიური ვაფლების რეცეპტს. ამისათვის დაგვჭირდება ჩვენ ქვილი, დაგვჭირდება 3 კოვზი კარაქი, დაგვჭირდება შაქარი, 2 ცალი კვერცხი, ასევე 1 კოვზი სოდა და 1 კოვზი ძმარი, ასევე პუდრა, 1 ჭიქარცე, თაფლი და ცოტა ზეთი. და რა თქმა უნდა მოცვი გასაფორმებლად და თაფლი. მოდით დავიწყოთ მომზადების პროცესი. ვაფლების მოსამზადებელი პირი არის 2 ერთში, სანამ გახურდება, უნდა მოусვათ კარგად ზეთი და უკვე შეგვიძლია რომ დავიწყოთ გამოცხობის პროცესიც. მოდით უკვე გავცვალოთ ადგილები. მე უკვე წავუსვი ზეთი და შეგვიძლია რომ დავაცხოთ. დავახუროთ თავზე. ვაფლებს ხომისთვის სჭირდება დაახლოებით 3-4 წუთი. მოდი ნახოთ უკვე გამოცხადდა ჩვენი ძალიან ლამაზი ვაფლები. ვაუ! გამოცხვა. დავიწეროთ თეფშსა და დავიწყოთ მეორე ვაფლის გამოცხადაც. ამ დოზით გამოდის დაახლოებით 6 ცალი ვაფლი. სანამ გოგა დაასრულებს უკვე გამოცხობის პროცესს, მანამდე მე მინდა რომ გაჩვენოთ გაფორმებული და საბოლოო ვარიანტი. თქვენ როგორც გსურთ, ისე შეგიძლიათ რომ გააფორმოთ. ჩვენ გავაფორმებთ უკვე თაფლით და მოცვით. თქვენ შეგიძლიათ უყნათ ბანანი, თქვათ მარწყვი. ჩვენ ამ შემთხვევაში ვიყენებთ მოგხდათ მოცვით შეგვიძლია დავაყენოთ ლომად. მაგრამ ვაფლს უფრო უხდება. ეს არის საბოლოო უკვე დასრულებული ვერსია. გემრიელად მიირთვით მომავალ შეხვედრამდე.